ეზომება თუ არა მანძილი საქართველოდან ნატომდე. ნატო პირველზე. მოგესალმებით, ეს არის ნატო პირველზე ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, მითები და რეალობა. რა იციან საქართველოს მოქალაქეებმა სამხედრო პოლიტიკური ალიანსის შესახებ და საიდან იციან, რა სივრცეში ხდება რეალობიდან აცილებული ინფორმაციის დამუშავება და რა არხებით ხდება მათი მიტანა აუდიტორიამდე. ეს იქნება დღეს ჩვენი გადაცემის თემა. ნინო შიშილაშვილი და ვახოს ანაია წარმოგიდგენთ პროექტს. Საღამოშიდობის პროპაგანდისტული მითები რამდენიმე მიმართულებით მუშაობს, თუმცა ყველაზე მძლავრად საქართველოს მოქალაქეთა შორის გავრცელებულ ამბებს შორის რამდენიმეა, მაგალითად, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება შეუძლებელია, სანამ მისი რეგიონები ოკუპირებულია და მისი ტერიტორიული მთლიანობა არ აღდგება. ან მოსაზრება, რომ ნატოში გაწევრიანების შედეგად საქართველოში უცხო ქვეყნის ჯარი განთავსდება. ასეთი მითი კიდევ რამდენიმეა. ამ მითებთან დაკავშირებით დღეს ჩვენ სტუდიაში მოწვეული ყავს და უკვე ჩვენთან ერთად არის ნატოს სამგაკავშირო ოფისის ხელმძღვანელი საქართველოში ვილიამ ლაჰიო. მადლობა მას გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ გვინდა დავიწყოთ საუბარი იმაზე, საიდან ჩნდება ეს მითები. არის თუ არა გარკვეული ამ მითების გენეზისი, ინფორმაციისა ნატოს შესახებ, რომელიც აცდენილია რეალობას და სინამდვილეს. ძალიან ბევრი მითია არის და ეს მოდის საბჭოთა პერიოდიდან საბჭოთა კავშირის დასვლის შემდგომ და ბევრი ეს მითი რომელიც ვითარდებოდა სწორედ ამ პერიოდში და ჯერ კიდევ რჩება მითი ბევრი ასე ვთქვათ ამითის გამოცდილებელია რუსეთის ორგანიზაციები უსაფრთხოების ორგანიზაციები და სპეციალურად მიზანმიმართულად ავრცელებენ ამ ყალბ ინფორმაციას აბრალებენ რომ თითქოს ეს არის ნატოს საფრთხე და მტერი თითქოს და რაც შეეხება დღეს გამოდის რომ საბჭოთა კავშირის მემკვიდრე რუსეთი განაგრძობს ამ ტიპის ინფორმაციის დამუშავებას ანალიტიკურ დონეზე და შემდეგ ის კონკრეტული სამიზნე ჯგუფების ვთქვათ სამიზნე ჯგუფებამდე მათი მიტანა ხდება მთავარი ინტერესი ვთქვათ იგივე ამ ქვეყნის. Do you think that's the case? There's disinformation campaign. დიახ, რა თქმა უნდა, დეზინფორმაციის კამპანია და მისი სამიზნე ჯგუფი არის ყველაზე უფრო მოწყვლადი კატეგორია ადამიანები, რომლებსაც აქვს მოწყვლადობის საკმაოდ მაღალი დონე, ეს უპირისხოზე ენობრივი ბარიერი და მათ არ აქვს მრავალი წყარო ინფორმაციის, აგრეთვე ის ადამიანები, რომელთაც არ აქვს ხელმისაწვდომობა ინტერნეტისადმი და ტელევიზია არის მნიშვნელოვანი წყარო სწორედ ამ დეზინფორმაციისა. და ეს არის ადამიანის ხასიათი, რომ ოთის გჯეროდეს რაღაც ნეგატიური მითებისა სამწუხაროდ და ჩვენ დავიმუშავოთ ამაზე და ისინი იყენებენ ამ მოწყვლადი ადამიანების სიტუაციას. ადამიანები, რომლებიც განსაკუთრებით ასე ვთქვათ, მუშაობდნენ საბჭოთა პერიოდის განმავლობაში, მათ უკეთ ახსოვს წარსული და გარკვეულწილად ჯერათ, რომ არსებობდეს ალტერნატივა იმისა, რა გზაც აერჩიო საქართველოს. თითქოს აი დასავლური მიმართულება, რომელიც აერჩიო საქართველოს, არის წყარო ყოველივე სიბოროტისა და პრობლემებისა. და ეს არის ძალზე მაღალი დონის манипуляция, რომელიც საერთოდ სწორედ მასმედიის საშუალებით და ცდილობენ რომ მოხდეს ადამიანების მასობრივი манипуляция. რაც შეეხება კონკრეტულად საქართველოს, ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია ჩვენს მოსახლეობასთან და ვიცით რა ტიპის მითები შეიძლება არსებობდეს ჩვენს საზოგადოებაში, მის გარკვეულ ნაწილში. მაგალითად ის მუშავდება აქტიურად საკითხი, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანება შეუძლებელია, სანამ მისი რეგიონები ოკუპირებულია. ოფიციალურ დონეზე ეს არასდროს არავის არ უთქვამს ნატოს მხრიდან, მაგრამ ხშირად პოლიტიკოსები, რომლებიც განწყობილი არიან სკეპტიკურად ნატოს მიმართ, ამბობენ, რომ რეალობა სწორედ ასეთია. აი თქვენ შეგიძლიათ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რომ არაფერი საერთო ამ ინფორმაციას არ აქვს რეალობასთან. That's right. ეცდები. ძალზე მნიშვნელოვანია, რომ გვახსოვდეს
რომ ის ფაქტი, რომ ეს ორი ტერიტორია სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის არის რუსული ძალები, მაგრამ ეს ვაც არ ნიშნავს, რომ თქვენთვის კარები ახურულია ნატოსთან. იყო ქვეყნები და წევრი სახელმწიფოები, რომელთაც ჰქონდათ ტერიტორიული პრობლემები, ამჟამად ნატოს წევრები არიან და რა თქმა უნდა, ეს არ არის ნატოს პოლიტიკა, რომ რამდენად ხელი შეუშალოს ამ ქვეყნებს, რომ გააწევრიანოს ეს ქვეყნები იმ შემთხვევაშიც კი თუ ეს ტერიტორიები დროებით ოკუპირებულია. შეეხება ოფიციალურად თქვენც ამას ამბობს ნატოს ხელმძღვანელობა არაოფიციალურ დონეზე ყოფილა თუ არა მსგავსი განხილვები, რომ აი საქართველოს მიღება ნატოში მაშინ როცა მას აქვს ტერიტორიული პრობლემები, ეს შეიძლება პრობლემა გახდეს ნატოსთვის. გულისხმობ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ არაოფიციალურ დონეზე, არაოფიციალურ შეხვედრებზე ასეთი მსჯელობები მიმდინარეობს თუ არა. Well, unofficially among არაოფიციალურ დონეზე ალიანსის წევრები ან შეიძლება ანალიტიკოსები ცალკეულ ქვეყნებში შეიძლება რა თქმა უნდა განეხილონ სხვა ვარიანტები ამ თვალსაზრისით, მაგრამ არანაირი ოფიციალური დისკუსიები ამ საკითხთან დაკავშირებით წევრ სახელმწიფოებსა ალიანსის წევრ სახელმწიფოებსა და საქართველოს ხელისუფლებას შორის არასდროს არ ყოფილა, არ წარმოებულა. ეს ძალზე მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ თუ 29 ალიანსის წევრი სახელმწიფო, რომელიც ღებულობს ერთობლივად გადაწყვეტილებას საბოლოო ჯამში და თუ მიიღებს გაწოლებას რომ მოიწვიოს ქვეყანა, ეს უკვე იქნება საბოლოო გადაწყვეტილება. ალიანსის წევრები დაპირდნენ ბუხარტის სამიტის დროს, რომ საქართველო გახდება წევრი სახელმწიფო. ეს არის ვალდებულება, რომელიც აიღო ნატომ და ეს არის მკაფიო მხარდაჭერა. 25 ოფიციალური სახელმწიფოს წევრი სახელმწიფოს წევრები არიან საქართველოში, როგორც ნატოს ოფისებში, ასევე თავდაცვის მინისტროში, სხვადასხვა დიპლომატიურ უწყებაში და ეს ფაქტობრივად არის გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებენ ალიანსის წევრები და ეს არის მათი გადაწყვეტილება, რომ ხარი დაუჭერონ საქართველოს ინტეგრაციის პროცესში. დაეხმარონ საქართველოს რათა მზად იყოს ნატოს წევრობისათვის და აგრეთვე არის სპეციალური ფონდი, რომელიც ფარგლებში ხდება სწორედ ხარდაჭერა. საქართველოში არის თავდაცვის სამინისტროში ფაქტობრივად არც შეფასების ცენტრი, საწვრთნელი ცენტრი გაიხსნა, რომელშიც მუშაობენ სხვადასხვა სახელმწიფოს წარმომადგენლები და რომელთა მთავარი მიზანია დაეხმაროს საქართველოს უკეთ მომზადებელ წევრობისათვის და მოხდეს ამ ინსტიტუტის თავდაცვის სამინისტროს ინტეგრირება ნატოს უწყებებში. ამდენად საქართველო ეხმარებიან ძალიან სერიოზულად, ძალზე მაღალ დონეზე. აქვე არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ იმის გამო, რომ ნატო თავის ერთ წევრზე თავდასხმას აღიქვამს მთლიანად ორგანიზაციაზე თავდასხმად, სწორედ ამიტომ ნატო არასდროს გადადგამს ნაბიჯს, რომ ამ რეალობაში საქართველო გახდეს მისი წევრი, ვინაიდან რისკს შეიცავს მისთვის ეს ნაბიჯი, ვიდრე ახლა საქართველოს გარეშე. შეიძლება რომ ამას ჰქონდეს საფუძველი ამ მოსაზრებას? კეთილი. რა თქმა უნდა, ადამიანებმა ფართოდ და რეალისტურად შეაფასონ სიტუაცია. რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ არსებობს ტერიტორიული პრობლემები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი გახავთ მაინც ის ამ ქვეყანასთან დაკავშირებით, რომ სტაბილური სიტუაცია ქვეყანაში არის, ასე ვთქვათ, მზაობა ქვეყანა მშვიდობიანად დააძლევოს კონფლიქტები და ალიანსი ენდობა საქართველოს, რომელიც შეძლებს მშვიდობიანად ამ კონფლიქტების დაძლევა და როდესაც ჩვენ დავპატიჟებთ საქართველოს, რა თქმა უნდა, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის პრინციპების დაცვი და რა თქმა უნდა, რუსები ამჟამად ინარჩუნებენ კონკრეტულად ძალაუფლებას ამ ტერიტორიაზე, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ინტეგრაციის პროცესში შესაძლებელი იქნება მოლაპარაკება საქართველოსა და რუსეთს შორის და ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს მაგალითები ისტორიაში, როდესაც შეიძლება ზუსტად არ იყოს, მაგრამ აი შეიძლება პარალელს გავავლება დასავლეთ და აღმოსავლეთ გერმანიასთან, როცა რუსული ძალები იყო აღმოსავლეთ ევროპაში, აღმოსავლეთ გერმანიაში და მიუხედავად იმისა, რომ სერიოზული პრობლემები არსებობდა, გაწევრიანდა გერმანია ნატოში და ამას მოყვა შემდგომ გაერთიანება ნატოსი. ვიმეორებ, არ შეიძლება ითქვას, რომ თქვენი სიტუაცია პრეცედენტი არ აქვს ისტორიულად, მას აქვს პრეცედენტი, რომელიც ერთი შეკითხვა მინდა ასეთი დაგისვათ, ჩვენ ვსაუბრობთ მითებზე, მაგრამ ახლა ერთი რეალობის შესახებ, რასაც რუსეთის ხელისუფლება
პრინციპში პირდაპირ ამბობს, რომ ის არ დაუშვებს თავის სამხრეთ საზღვართან ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს. ამას ძალიან მაღალი დონიდან ამბობენ რუსეთის ხელისუფლებაში. ის სკეპტიციზმი, რომელიც ეგრეთ წოდებული სკეპტიკოსი ქვეყნები, რომ საქართველოს მიმართ, რომელიც ნატოს წევრები არიან და რომლებმაც მხარი არ დაუჭირეს მაგალითად საქართველოსთვის მაპის მინიჭებას. მათ პოზიციაზე ახდენს თუ არა გავლენას ამ ქვეყნების ურთიერთობები რუსეთის ფედერაციასთან. ანუ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ რუსეთს არ აქვს ვეტოს უფლება, მაგრამ რუსეთს აქვს არაოფიციალური ვეტოს უფლება ნატოში. აი ამის შესახებ რას გვეტყვით? და რუსები მართლა ძალიან ბევრს მუშაობენ იმისათვის, რომ ცალკეული წევრი სახელმწიფოები უარი უთხრან საქართველოს და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ძალზე აქტიურად მუშაობენ. მათ შორის საერთოდ ეს ქნება საფრანგეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიაში და ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ გარკვეული პოლიტიკური გავლენა მოახდინონ ცალკეული ინდივიდუალური სახელმწიფოების ხელმძღვანელობაზე, მაგრამ ალიანსის წევრები მიუხედავად ამ რეტორიკისა, მათ ნატოს კარები ღია დატოვეს და ძალზედ იყოს მონტენეგროსთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ქვეყანა გაწევრიანდა ნატოში და არსებობს ისეთი ინფორმაცია, რომ ისინი აპირებდნენ სახელმწიფო გადატრიალებას ამ ქვეყანაში, მონტენეგროში. ვიმეორებ, ღია კარის პოლიტიკა რჩება და ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ალიანსის წევრები იყენებენ ამ პოლიტიკას როგორც უაღრესად ინსტრუმენტს და ეს არის მომავალი ნატოს ღია კარის პოლიტიკა. და აღნიშნულია, რომ ევროპული ქვეყნები, რომელთაც ამისი სურვილი აქვთ, რომ გახდნენ წევრები ამ გაერთიანებული სტრუქტურისა, რომელიც მოიტანს სტაბილურობას, გამჭირვალობას თითოეულ ჩვენს ქვეყანაში, მათ შორის მეზობელ ქვეყნებში და ეს არის სტატიკურად ძალზე მნიშვნელოვანი არჩევანია, რომელიც გააკეთა ნატომ. აი აქ ჩდება ერთი კითხვა, რომელიც ასევე ერთ-ერთ მითს თუ ინფორმაციას ემყარება, ჩვენ ახლა ამის გადამოწმება გვინდა თქვენთან. არსებობს თუ არა რაიმე პირობა რუსეთთან, როდესაც გერმანია გაერთიანდა იმ დროინდელ პირობაზე მაქვს საუბარი, რომ ნატო აღმოსავლეთით აღარ გაფართოვდებოდა და როდესაც ნატო გაფართოვდა და როდესაც საქართველოს სურველია ახლა ნატოში გაწევრიანების, თითქოს და ამითი რუსეთთან ნატოს პირობა ირღვევა და ამას რუსეთი არ დაუშვებს. თითქოს და ნატო პირობას ტეხს ოფიციალურად თუ არაოფიციალურად გაცემულს. შეგიძლიათ ეს ან დაადასტუროთ, ან უარყოთ? ნატო არანაირ დაპირებებს არ იძლევა, არასოდეს არავის არაფერის დაპირებია და მე მინდა ხაზი გაუსვა და უნდა გავიგოთ, გავაცნობიეროთ, რომ ნატოს გაფართოება არ არის დაფუძნებული თვითონ ნატოს, ასე ვთქვათ, ეს არის თვითმიზანი. ეს არის რაღაც ერთი ქვეყანა, იმპერია, რომელიც ცდილობს გაფართოვდეს. ფაქტობრივად, ინდივიდუალურ ქვეყნებს თვითონ ითხოვეს ქვეყნებმა ნატოსში წევრობა. ეს არის მათი ინტერესი, განსაკუთრებით უსაფრთხოების ინტერესები და ნატო დღეს არსებობს მხოლოდ ერთი მიზეზის გამო, რამე თუ წევრ სახელმწიფოებს სურთ, რომ ეს ორგანიზაცია არსებობდეს და თუ მათ რომ არ დასჭირდებოდათ ეს ქვეყანა, მაშინ ეს ინფორმაცია, ეს ორგანიზაცია, მაშინ ისინი არ იქნებოდნენ მისი წევრი. ნებისმიერ სახელმწიფო შეუძლია თავისუფლად დატოვოს ეს ორგანიზაცია. ისტორიაში მხოლოდ 200 შემთხვევა ის დროებით, როდესაც საბერძნეთმა და საფრანგეთმა დატოვეს ნატო და კვლავ დაუბრუნდნენ ამ ორგანიზაციას. რა თქმა უნდა, ნატო არ იყენებს წევრ სახელმწიფოებს როგორც მისი გასაგებრო პოლიტიკა. ეს არის ვიმეორებ პირველ ყოვლისა ცალკეული წევრი სახელმწიფოების ინტერესებში, რომ იყვნენ ამ ორგანიზაციის წევრი. ისინი რჩებიან დამოუკიდებელ სუვერენულ, ასე თქვა, სახელმწიფო. ნატო არის მხოლოდ ინსტრუმენტი მათი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის გატარებისა. თუ ისინი მიჩნევენ, რომ მათთვის არ არის ამ ორგანიზაციაში წევრობა სარგებლის მომტანი, მათ შეუძლიათ ნებისმიერ დროს დატოვონ ეს ორგანიზაცია. და ამ ინტერესებიდან გამომდინარე გახდნენ ბალტიის წევრი სახელმწიფოები ნატოს წევრები, იმიტომ რომ მათ ეშინოდნენ თავისი დიდი მეზობლის და როდესაც ისინი გახდნენ ნატოს წევრი, ფაქტობრივად ისინი უკვე არ იყვნენ მარტო სრულად განწყობილი მეზობელი სახელმწიფოსადმი და ფაქტობრივად ისინი მარტო არ არიან. ისინი
არიან სწორედ ერთდროულად ოჯახში, მათ ეხმარებიან ალიანსის წევრები, რატო დაეცვან ამ პატრიარქ ქვეყნებმა თავიანთი უსაფრთხოების ინტერესები. სწორედ ამაში მდგომარეობს საქართველოს ინტერესი. მას შემდეგ, როდესაც თქვენ გახდეთ ნატოს წევრი, თქვენ ხართ და გახდებით კოლექტიური უსაფრთხოების წევრი და თქვენ როგორც დამოუკიდებელი სუვერენი სახელმწიფო გააგრძელებთ თქვენ დამოუკიდებელ პოლიტიკას და როგორც იცით, ნატოში გადაწყვეტილებას ღებულობენ კონსენსუსის საფუძველზე. თითოეულ წევრ სახელმწიფოს აქვს თავისი ხმის უფლება და თუ ერთი სახელმწიფო წევრი წინააღმდეგია ნებისმიერ გადაწყვეტილებაზე, ყველაზე პატარა ქვეყნის გადაწყვეტილებაც, ანუ უარი შემთხვევაში გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული ნატოს მიერ. და ბერს მიაჩნია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აკონტროლებს ნატოს, როგორც რუსეთი მოსკოვი აკონტროლებდა ვარშავის პაქტს. ეს ასე არ არის, ეს პარალელები არაა სწორი და ვიმეორებ, გადაწყვეტილები მიღებულია, სწორედ მიღებულობენ კონსენსუსის საფუძველზე და ყველაზე პატარა ქვეყნებთან გაგზავნილ გესმით საფუძველი იმ მოსაზრების საქართველოს მოქალაქეთა შორის, მათ შორისაც ვისაც აქვს სურვილი ნატოში გაწევრიანების და ვისაც თავის დროზე ხმა აქვს პლებისციტში ამისთვის მიცემული, რომ მათი სკეპსისი გაიზარდა, ვინაიდან დროში ძალიან განივრცო ნატოში საქართველოს გაწევრიანების პროცესი და გაჩნდა ეგრევე არგუმენტი სკეპტიკოსთა მხრიდან, მითების შემქმნელთა მხრიდან წახალისებული სავარაუდოდ, რომ ნატოში ხომ ხედავთ არ გიღებენ და არც მიგიღებენ. და ელოდეთ, როდის გაწევრიანდებით ნატოში, ამასობაში ჩვენ კარგავთ ტერიტორიებს და საქართველოს ინტერესი დღესდღეობით უკვე აღარ არის ნატო. ეს ჩვენ ერთი კვირის წინ ამ სტუდიაშიც მოვისმინეთ. აი, რა გექნებათ სათქმელი იმ მოქალაქეებისთვის, ვისაც აი მოთმინების ფიალა აევსო, ვისაც აღარ შეუძლია ამდენი ლოდინი, რომ უსაფრთხოების ქოლგა შეეფაროს. Well, კეთილი. George has been working on this issue of territorial integrity ეს since the 1990s. მთლიანობის აღდგენის საკითხი და მუშაობა დაიწყო 90-იანი წლებიდან და ეს ახალი არაფერი არ არის ამ პრობლემაში. ტერიტორიული პრობლემა იყო მანამდესაც და რუსეთი რა თქმა უნდა ყოველივე ამაში ჩართული, მისი მიზეზი ამ პრობლემისა. როგორი სიტუაცია ამჟამად? თქვენი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი მიმდინარე პრობლემა, რომელიც დაიწყო 90-იან წლებში და საქართველოს ძალიან სერიოზულად ცდილობს, რომ სიტუაცია გაუმჯობესოს, არსებული სიტუაცია და მოახდინოს ქვეყნის გაერთიანება, რეინტეგრაცია და ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ორი სეპარატისტული რეგიონი, რომელთა მთავარი სპონსორი არის რუსეთი. ნატოს წევრობა და საქართველოს სურვილი ნატოს წევრობა ეს არის უშუალოდ კავშირში არსებულ სიტუაციასთან. ფაქტობრივად სამწუხაროდ ვიმეორებ, რუსეთი აგრძელებს ანექსიას ამ ორი ტერიტორიისა და რა სარგებელს მიიღებს საქართველოს ნატოს წევრობიდან? თქვენი ქვეყანა იქნება ინტეგრირებული ევროატლანტიკურ სივრცეში და ტერიტორია ევროპისა, რომელიც ფაქტობრივად ყველაზე უფრო წარმატებულია და ყვავის ეს ქვეყნები, სწორედ რატომ? იმიტომ რომ მათ აერთიანებს საერთო ღირებულებები, ადამიანის უფლებები, ღირსება, კანონის უზენაესობა, ინდივიდუალური თავისუფლება, დემოკრატია და რომელიც მხარს უჭერს და ეხმარება ამ ქვეყნის მოქალაქეებს, თითოეულ დემოკრატიულ სახელმწიფოებს და რომლის წინაშე ანგარიშვალდებულია თითოეული მთავრობა. და სწორედ ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ეხმარება საკუთარ მოქალაქეებს, რომ მიაწვდომოს ხმა და ანგარიშვალდებული გახადოს საკუთარი ქვეყნის მთავრობები. ეს არის სწორედ დემოკრატია და მთავრობები ვალდებულია, რომ ესე იგი გაითვალისწინოს არა მარტო ძლიერ ამ ქვეყანთა ინტერესები, არამედ უპირველეს ყოვლისა გაითვალისწინოს თითოეული მოქალაქეების ინტერესი და ეს არის რაც განასხვავებს მას რუსეთისაგან და საბჭოთა ყოფილი საბჭოთა კავშირისაგან და თქვენ ხარს გიჭერთ არა მარტო ნატო, არამედ ევროკავშირი და ცალკეული წევრი სახელმწიფოები, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, საფრანგეთი, იტალია, რათა თქვენ განავითაროთ თქვენი ეკონომიკა, საკმაოდ დიდი თანხა შემოდის საქართველოში, იმისათვის რომ გაუმჯობესოს ცხოვრების დონე საქართველოში, რათა ქართველებმა, საქართველოს მოქალაქეებმა კარგად აღიქვან, რომ ეს თავისუფლებაა სწორედ ის, რაც გჭირდება თქვენ და
Kame da ვიცი რომ ქართველებს სურთ რომ გქონდეთ თავისუფალი სახელმწიფო, გქონდეთ დემოკრატია და ჩვენ სანამ ასეთი მზაობა იქნება საზოგადოებაში აშენოს დემოკრატია, ჩვენ გავაგრძელებთ მომავალშიც დახმარებას და თქვენ სწორედ ყოველთვის იქნებით ჩვენი დახმარების სუბიექტი და ეს არის რა თქმა უნდა სწორედ ერთ-ერთი ძირითადი არგუმენტები რატომ სულ დემოკრატიულ სახელმწიფოებს გახდნენ ნატოს წევრი სახელმწიფოები რამე თუ ეს არის სწორედ წინაპირობა დაყვებული სოფლის დაყვებული ევროპის საკითხი კიდევ ეს ეხება მაპს და ნატოში გაწევრიანების პერსპექტივას ჩვენ ვერ მივიღეთ მაპი რამდენიმე წლის წინ, მაშინ როდესაც ბუქარესტში ეს პროცესები ვითარდებოდა, საქართველოს ხელისუფლებამ თქვა, რომ ჩვენ მივიღეთ უკეთესი ვიდრე მაპი. საინტერესოა ერთი რამ, საერთოდ არის თუ არა რეალური, რომ რომელიმე სახელმწიფო ნატოში მოხვდეს მაპის გვერდის ავლით. ტრადიცია გვიჩვენებს იმას, რომ ქვეყნები, რომლებიც სხვადასხვა ტალღის დროს წევრიანდებოდნენ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში, ისინი იღებდნენ მაპს და შემდეგ ხდებოდნენ წევრები. აქტიურად არის ლაპარაკი საქართველოში იმაზე, რომ შესაძლოა მაპის გარეშეც მოხვდეს ქვეყანა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. არის თუ არა ეს რეალური? Right. I think it's first important to understand. ზაზმშვენა გავაცნობიეროთ, საერთოდ რატომ არსებობს ეგრეთ წოდებული მაპი. მაპი შეიქმნა როგორც ტექნიკური პროგრამა, რათა მხარე დაეჭირათ ცალკეული ქვეყნებისათვის, რომ განახორციელებინათ რეფორმები, რათა უკეთ მომზადებულიყვნენ წევრობისათვის. და ეს დაიწყო პირველი რაუნდის შემდგომ ნატოს გაფართოებისას 90 წლების ბოლოს. რამე თუ ალიანსის წევრებმა გააცნობიერეს, რომ ეს ქვეყნები არ იყვნენ ჯერ კიდევ ეს არის მარტივი სხვათა შორის. რა გავაკეთეთ ჩვენ საქართველოსთვის? ჩვენ უზრუნველყავით ყველა ინსტრუმენტი, რომელიც დაეხმარება საქართველოს მოემზადოს წევრობისათვის. ჯერ არ აქვს საქართველოს მაპი, რამე თუ სამხრივ საქართველოსთვის მაპი გახდა ძალიან პოლიტიკური საკითხი ბუქარესტის შემდგომ. მაპი გამოიყენებოდა ესე იგი როგორც პოლიტიკური ინსტრუმენტი, როგორც ამ ქვეყანაში, ასე მის ფარგლებს გარეთ, როგორც პოლიტიკური სიმბოლური რაღაც დაწვრთნის მატარებელი საკითხი. მაშინ როცა ეს არის მართლა რეალობაში ტექნიკური საკითხი. ჩვენ რა თქმა უნდა არის ქვეყნები, რომლის ზოგადად მაპის საშუალებით შევიდნენ იქ, მაგრამ თვითონ ბევრ ქვეყანას ჰქონდა მაპი, მაგრამ მრავალი წლის განმავლობაში არ ყოფილინ წევრი. შეიძლება მიიღოთ მაპი და 1-2 წელიწადში გახდეთ წევრი, მაგრამ ანუ გაწერილი, ასე ვთქვათ, ამ თვალსაზრისით არის არაფერი. რა არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს ღებულობს ყველა ტიპის დახმარებას ნატოსაგან, რათა მოემზადოს წევრობისათვის, მოემზადოს საკუთარი ინსტიტუტები, უწყებები, რათა როდესაც თქვენ მიიღებთ maps. და ამ შემთხვევაში მაპის მიღების შემდგომ ვიმედოვნებ, რომ საკმაოდ მოკლე პერიოდის განმავლობაში თქვენ მიიღებთ მოწვევას წევრობისათვის. და მაპი თავისთავად რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია და მაგრამ ბევრს მიაჩნია, რომ ეს ეკვივალენტი მიწვევისა, წევრობისა და სწორედ ამიტომ გახდა მაპის საკითხი ამდენად პოლიტიკურად გრძნობიარე საკითხი. და ამასთან დაკავშირებით არ არსებობს კონსენსუსი, ასე ვთქვათ, მინდა გითხრათ მაპის მიცემასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ პანაცეა. ამდენად მას შემდეგ რაც თქვენ ღებულობთ maps, რა თქმა უნდა, ეს იქნება მნიშვნელოვანი სიმბოლური ნაბიჯი. და რა თქმა უნდა ტექნიკური ინსტრუმენტი, რომელიც დაეხმარება ქვეყანას წევრობისათვის მოსამზადებლად. ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში სულ ვცდილობთ ყავდეს ჩართული საზოგადოება. ჩვენ ვაკეთებთ ქუჩის ვოქსპოპებს, ეგრეთ წოდებულს და ვკითხულობთ მოქალაქეების მოსაზრებას ნატოსთან მიბმულ თემებთან დაკავშირებით. დღეს ჩვენი ჟურნალისტი იყო გორის რაიონში, იმ ადგილებში, იმ ტერიტორიებზე, სადაც 2008 წელს ყველაზე დიდი პრობლემები იყო შექმნილი. ჩვენ იქ დავსვით კითხვა ნატოსთან დაკავშირებით და ცოტა ვრცელი ვოქსპოპი მოგიმზადეთ იმისთვის, რომ არაფერი შეგულამაზებია, იმისთვის, რომ ნახოთ განწყობები, რა მოსაზრებები არსებობს, რა არის იქ რეალური, რა არის იქ მითოლოგიზირებული და თქვენ შემდეგ შეგეძლებათ უპასუხოთ იმას, რასაც საჭიროთ ჩათვლით. მოდით ნახოთ მოქალაქეების განწყობა გორის რაიონიდან ნატოსთან დაკავშირებით.
რა იცით ნატოს შესახებ? ნატო ბლოკი არის. სამხედრო ბლოკი. ნატო ვერ დაგვეხმარება, იმიტომ რომ არანაკლები ბლოკი აქვს რუსეთს. სამხედრო ბლოკი რა როიტყვიან ხოლმე. ამ წუთში როგორც ცხინვალის რეგიონი, ასევე აფხაზეთი ბუფერულ ზონათაა გამოყენებული. და თუ ურთიერთობა არ დაალაგდა, ის სამხედრო ძალებს არ გაიყვანს. ჩემი აზრით. და ნატო თავს არ აიდგებს მის გულის ის, რომ რუსეთთან ურთიერთობა გაიფუჭოს. შემოგღობავენ ერთიანთა და იქნებით რუსეთთან. ეგა ჩვენა გვინდა თუ არ მინდა მაინც ეგრე გააკეთებენ. ნატოში არ დაგვიშვებენ. ძალიანაც რომ მოვინდომოთ. შეიძლება გვეხმარება ყველანაირად რომ აი ტერიტორიები დავიბროთ საქართველოს ტერიტორიები და ყველაფერი კარგი გვესმის. ძალიან უმაღლესი იქნება რომ გავწერინადეთ ამდენი რავი წვალოთ რა ვერადავე არ გვეისა და საფრთხე უფრო რუსეთიდან მოდის, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ ტერიტორიაზე ვცხოვრობთ რომ უკვე მივიღეთ ეს საფრთხე. ვიყავით ტოილად გარჩეულები, მე პირადად სახლით დამეწვა. რა ვიცი და ნატოსგან მოდის მშვიდობა. თუ ჩვენ არ მივხედეთ ჩვენთანს ეს ნატო მიშვიდეს, ვერაფერი ვერ მიშვიდეს. თუ ჩვენთანს არ მივხედეთ. ნატო კარგია ის შემთხვევაში, თუმცა ნორმალური ქვეყანა იქნება. მაშინ არის კარგი ნატო. ეს გაგატარებული ქვეყანა ნატო ვინმე არავინ არ მიიღებს. როცა უნდა რუსეთსა მაშინ გადმოიწება და მაშინ დაგვარცხოთ ტერიტორიაზე. როცა უნდა ვეც ნატო გიშვიდეს და ვერ მივიშვიდეს. ამ შემთხვევაში ვერ გიშვიდეს ვერავინ. ჩვენ უნდა ვიყოთ თვითონ ჩვენ მორალად ძლიერები უნდა ვიყოთ, მაგრები უნდა ვიყოთ ყველანაირად და ნატოც მიიღებს და ყველა მიიღებს. ნატოს შესახებ რა იცით? ვისი? ნატოს შესახებ რა იცით? ვიცი რომ ტელევიზორში ხშირად არის ნატოზე ლაპარაკი, მაგრამ რასარგებელი მოაქვს იმას ქვეყნისთვის და რა ისა მაგაში მე რა გითხრა? შვილო, რუსეთთან თუ არ გავწერიანდით ნატო ხო ხედავ ვერც რუსეთს აკლებს რამესა, ვერაფერს ვერ უშვება. ხო, აქამდე ტერიტორიებს დაგვიბრუნებდა ნატოს რამე შეეძლო. ნატო არის ერთადერთი ხსნა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ დავიბრუნოთ დაკარგული ტერიტორიები. სხვა გზა არა გვაქვს. არანაირად ვეცადებ რუსეთთან ურთიერთობას, მაგრამ მე ჩემი პირადი აზრია, რომ ისე მივმართოთ ნატოს. ომის შემდგომი პერიოდში ჩაიკეტა სრულიად ცხინვალთან ურთიერთობა, აღარ აქვს გადასცემა, ყველაფერი დავკარგეთ. ნატო არის თავდაცვითი ორგანო, რომელიც ზრუნავს ევროპისა და მსოფლიოს უსაფრთხოებას. ჩვენ მისწრაფება სწორედაც არის მაგისკენ, რომ ჩვენ სწორედ ნატოს დახმარებით უნდა შევძლოთ საქართველოს გამძლეობა. ნატოს შესახებ რა ვიცი? ნატოს შესახებ ვიცი ის, რომ ეს არის ისეთი სამხედრო ორგანიზაცია, რომლის წევრებიც დასულად გრძნობენ თავს. გარეშე მტრებისგან და ერთმანეთზე ზრუნავენ, ფიქრობენ, რომ მაგას ალტერნატივა არ გააჩნია, საქართველოს გზა არის ნატოსკენ. რა შეიცვალა ხალხი უფრო ცუდ მდგომარეობაში არიან? რა ვიცი, ვიყურებით, საით ვიყურებით, ჩვენც არ ვიცით ნატოსკენ ვიყურებით. რა იცით ნატოს შესახებ? ნატოს შესახებ რომ 27 ქვეყანა ხო? ხო, 29. თუ ნატო შევიდა საქართველოს რუსეთის ტერიტორიას არ დაგობნებს. ესე ვიცი. რუსეთი იმ შემთხვევაში თუ უარს იტყვის ნატოს იმაზე შესვლაზე და მეტყობა შენთან ვარ და დააბნებს ტერიტორიას. ოკუპაციაზე რას ფიქრობთ? ეხლა რუსეთი ძლიერად იწევდა რა. ნატოს შესაძლოა ვიცი ყველაფერი, მაგრამ ნატო ჩვენ ვერ გვიშვებს. ჩვენ გვიშვებს მარტო რუსეთი. რუსეთთან დაველაპარაკოთ ეს ერათა და ნატოში იქა ნატო ერაფერს ვერ გვიშვებს. რუსეთს არ აწოვს ნატოი და აი იმით ვინ არის საქმე. ნატო ჩვენს რუსეთს არ აწოვს, მაგის წინააღმდეგია. ნატოსაც ეჩვენა რუსეთის აი ნატო იმისკენ არის. ნატოსაც
იმისკენ არის. ხო და აი მას რატო წააჭიანურებენ? თუ შევედი რამდენი წელი რატო რჩევზე? რა იცით ნატოს შესახებ? ვიცი რომ ეს არის სამხედრო ორგანიზაცია საზოგადოებისგან. ჩვენ არ გვინდა გავწელიეთ. რატომ არ გინდათ? არა დაივიდო, შევიდა რუსეთი. რატომ გინდათ რუსეთი? რუსეთი ახლოა და კარი ხარხი დავიდო. და ოკუპაციაზე რა სიტყვით? არაფერი ოკუპაცია, ეს შევიმან მოაწყოთ თუნდა. დავყერა მე. სააკაშვილი. კარგს ვფიქრდებიან და ბოლოს რა იქნება, თუ შეერთება იქნება. ეგენი მართალია. ეს მართლა ხალხები აქვთ რამე, მაგრამ ცხინვალი ჩვენია. სოხი ჩვენია. ეხლა საიდან გამოჩნდნენ ეგენი. ეს ყველაფერი პუტინის ამბავია სხვა. ნატოში გაწევრიანება კარგია, მაგრამ რითი ვერ გაიგეს ამ ჩვენმა ხელმძღვანელობამ, რომ იმ ნატოს ჩვენ არ უნდივარ. ვერ გეტყვით ახლა პოლიტიკაში და იმაში ჩართული ვარ, მაგრამ რა ვიცი, გაწევრიანება კარგი იქნება ჩვენი საქართველოსთვის ნამდვილად. მეგობრები ვიქნებით და უფრო წინ წავალ და ყველანაირად დაგვეხმარებიან. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სივრცეებში. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს ხელისუფლებები ცდილობენ დაახლოებას ნატოსთან და მნიშვნელოვანია ის, რომ საზოგადოებრივი განწყობაც პასუხობს ამ ყველაფერს. ნატოს შესახება საერთაშორისო ორგანიზაცია. სწორი გზა არის არჩევა. უფრო მეტი დაცულები ვიქნებ. მეტი ქვეყნებია გაერთიანებული დაცულები ვიქნებ. ურთიერთძმობაში ვიქნებ, მეტი ეგ არის, მეტი ურთიერთდახმარებაში. აი ეგ არის თავარი. მეტი რა უნდა იყოს. ნატო როგორც საომარი მხრიდან ისე სამშვიდობო მხრიდან ეკონომიკურად სულანაირად. ეს იყო რეპორტაჟი, რომელიც მომზადებულია საოკუპაციო ხაზთან ახლოს შიდა ქართლში. იყო სკეპტიკური განცხადებები, იყო ნატოს მხარდამჭერი განცხადებებიც. მოდით გავამახვილოთ ამ შემთხვევაში ყურადღებას სკეპტიკურ განცხადებებზე, აი მაგალითად ერთ-ერთი, რომ ჩვენ ვერავინ გვიშველის, ამბობდა ერთ-ერთი მოქალაქე. ანუ აქ ჩანს შიში იმისა, ვიდრე ქვეყანა ნატოში გაწევრიანდება, მანამდე შესაძლოა რუსეთმა განახორციელოს ისეთი აგრესია, რისგანაც ვერ დაიცავენ საქართველოს მოქალაქეებს მისი საერთაშორისო პარტნიორები. ასევე იყო სხვა განცხადებები, რომ რუსეთი ტერიტორიებს არ დაგვიბრუნებს, ნატოსაც ეშინია რუსეთის. აი რას ეტყვით ამ ადამიანებს, განსაკუთრებით მათ, რომელთაც აქვთ სკეპტიკური განწყობა. Well, კეთილი. it's important. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავაცნობიეროთ, რომ Georgia that makes the decision. საქართველოს გადაწყვეტილებას გახდეს ნატო წევრი თუ არა. საქართველოს არის წარმმართველი ამ პროცესში და არა ნატო, არა ალიანსი. Because of Georgia's aspirations. ეს არის საქართველოს სურვილი. და ისინი ვინც არიან სკეპტიკოსები, მე მესმის ამ ადამიანების, რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა ადამიანებს ეშინია და მესმის ამ ადამიანების აბსოლუტურად, მაგრამ დღეს თქვენი მთავრობა და მოსახლეობის უმრავლესობა ჭიდროდ და ძლიერად უჭერს ხარს ნატოს ინტეგრაციის პროცესს და არის ამის ყველა არგუმენტები. შეხედეთ ალიანსის წევრებს ალიანსისა, ისინი არიან უსაფრთხონი, სტაბილური და აღიარებული ქვეყნები, სახელმწიფოები და ის ქვეყნები, რომელსაც უჭირთ ეხმარებიან ქვეყნებს, ეხმარებიან სხვა ქვეყნები, რათა მათ განახორციელონ რეფორმები და განავითარონ საკუთარი ეკონომიკა. რა თქმა უნდა, ნატო ეკონომიკურ ხარდაჭერას არ უწევს, მაგრამ ევროკავშირი კი. და რა თქმა უნდა, მე როგორც ვიცი, საქართველოს არა მარტო ნატოს წევრობა, არამედ ევროკავშირისა და
ეს ორგანიზაციები მჭიდროდ არიან ერთმანეთთან დაკავშირებული და ეს გზა წევრობისაკენ და ის რეფორმები რომელიც ხორციელდება საბოლოო ჯამში ეს უზრუნველყოფს იმას რომ თქვენი ქვეყანა იქნება აყვავებული იქნება მშვიდობიანი და ქვეყანაში გამხდება პოლიტიკური სტაბილურობა და რომ თქვენი უსაფრთხოება სწორედ დაფუძნებულია თქვენს უნარზე სამართლიანობის პრინციპზე კანონმდებლობის პრინციპზე აშენოთ თქვენი ქვეყანა უზრუნველყოფთ ადამიანების სამუშაო ადგილებით და უზრუნველყოფთ მათი მომავალი ნათელი მომავალი და ეს ტრანსფორმაცია რომელსაც გადის თქვენი ქვეყანა ყველაზე მნიშვნელოვანია ნატოს წევრი საბოლოო ჯამში გულისხმობს დაცვას ეს არის ქოლგა რომელიც დაეცავს თქვენს ქვეყანას ჩვენ შეგვიძლია ავაყოთ თქვენი ქვეყანა მაგრამ შეგვიძლია No. Ara. No. I would not say NATO is afraid of Russia. მე არ ვიტყოდი რომ ნატოს ეშინია რუსეთი. ცალკეულ წევრ სახელმწიფოებს შეიძლება გარკვეულწილად კონდეს შეშები. და რა თქმა უნდა რუსეთი შეხედეთ რა გააკეთა რუსეთმა საქართველოში უკრაინის საკმაოდ სახიფათო სახელმწიფოა თავისთავად და კიბერ უსაფრთხოების საკითხები კიბერ შეტევები და ეს არის მიზეზები რომ ცალკეულ ქვეყნები მე ვიტყოდი ნერვულობენ და ალიანსმა ყოველ ამაზე საკუთარი რეაგირება მოახდინა. კერძოდ ჩვენ ამ ცალკეულ მოწყობილ ალიანსის წევრ სახელმწიფოებს აღმოუჩინეთ დახმარება როგორც არის ბალტიისპირეთის ქვეყნები, პოლონეთი და წევრები ალიანსისა მათ კოლექტიურად მიიღეს გადაწყვეტილება რომ გავაძლიეროთ ამ ქვეყნების დაცვა, დამატებითი ჯარები შევიყვანოთ, რომ ალიანსის ყოფნა იქ იყოს შემაკავებელი ფაქტორი და დღეს 1000 ჯარისკაცია ნატოსი თითოეულ ბალტიისპირეთის სახელმწიფოში. მთლიანობაში ერთი ბრიგადი. 1000 ასე ვთქვათ ჯარისკაცი ბალტიისპირეთის რესპუბლიკაში და ერთი სრული ბრიგადა პოლონეთში და ესენი არიან სხვა წევრი სახელმწიფოს ჯარისკაცები და ეს არის ნათელი მკაფიო გამოვლინება სოლიდარობისა, ურთიერთმხარდაჭერისა და იგივე შეიძლება ითქვას სამხრეთ რუმინეთში ჩვენ ყავს მრავალეროვნული და მრავალნაციონალური ბრიგადა ჯარისკაცები, რომლებიც ხარს უჭერენ რუმინელებს. რამე თუ მათაც აქვს გარკვეული წუხილები და მათაც აქვს საკითხები როგორც არის უსაფრთხოება შავ ზღვაზე. ვიმეორებ, განმეორდები, საბოლოო ჯამში ნატო ძალისხმევა ნატოს მისწრაფება ეს არის თქვენი მისწრაფება და საქართველოს ღებულობს გადაწყვეტილებას როგორი იქნება მისი მომავალი და ჩვენ ვართ აქ იმისთვის რომ დაგეხმაროთ თქვენ ვიმეორებ საბოლოო ჯამში სტაბილური აყვავებული დემოკრატიული ძლიერი საქართველოს ეს არის რა თქმა უნდა სასარგებლო ყველა ჩვენთაგანისათვის მთელს ევროპაში და ძლიერი ქვეყანა აყვავებული ქვეყანა და რომელიც არის კოლექტიური უსაფრთხოების წევრი ყველასთვის კარგია უახლოვდება უკვე ფინალში მინდა რომ ვიკითხო თუ კი იქნება პოლიტიკური კონტექსტი და ნატოში შემავალი ქვეყნების მზაობა რომ საქართველოს გახდეს ნატოს წევრი თქვენ შეგიძლიათ თქვათ რომ ეს ქვეყანა მზად არის თავისი რეფორმებით და დემოკრატიის სტანდარტით იმისთვის რომ ალიანსის წევრობა იკისროს თუ კი იქნება პოლიტიკური კონტექსტი ამისთვის ბუნებრივია ამას ხას უსვამ კითხვაში Well, that's not something for me to say. ეს რა თქმა უნდა მე ვერ ვიტყოდი ამაზე, მე ამაზე პასუხს ალბათ ვერ გაგცეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას მიიღებს 29 წევრი სახელმწიფო. მე შეგვიძლია გითხრათ ერთი რამ. საქართველოს აქვს ერთი უზარმაზარი უზარმაზარი პატივცემას იმსახურებს ალიანსის წევრი სახელმწიფოებისაგან. ის რომ საქართველოს ჩაატარა ერთი ბრწყინვალე დემოკრატიული არჩევნები და ეს ძალზე მნიშვნელოვანია ეს მართლა ისტორიული მნიშვნელობისაა თუ შეხედავთ საბჭოთა კავშირის ქვეყნებს ფაქტობრივად საქართველოს სამაგალითო დემოკრატიული არჩევნების ჩაატარების თვალსაზრისით და მსგავს რეალობას თქვენ ვერ ნახავთ მის მეზობელ ქვეყნებში ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში და აქედან გამომდინარე თქვენ იმსახურებთ და პატივს გცემთ და რა თქმა უნდა თქვენ ჯარისკაცები მსახურობენ აფრიკაში, ავღანეთში და ეს არის მართლაც კიდევ ერთი წინაპირობა იმისა თუ რატო სცემენ საქართველოს მთელ მსოფლიოში და მე შევარ რომ ამ
მიმართულებით საქართველოს შედგომი ნაბიჯები გადადის. რამე თუ ეს არიან თქვენი ჯარისკაცები და ისინი ეხმარებიან უპირველეს ყოვლად თქვენს ქვეყანას რომ უკეთ მოემზადოს წევრობისათვის. დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო პასუხებისთვის. შევახსენებთ ჩვენს ნატოს მემკვიდრეობის ხელმძღვანელი სტუმრობდა ჩვენ ამ ეთერში. გადაცემის პირველ ნაწილში დიდი მადლობა მას. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება ნოდარ ტანგიაშვილი, ანალიტიკოსი, აღმოსავლეთ-დასავლეთის მართვის ინსტიტუტის მრჩეველი. რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. შევამცირებთ ბიუროკრატიას. დავამარცხებთ მეთამეობას და ნათესავების დასაქმების მავნე პრაქტიკას. მერიის ყველა ტენდერი იქნება ღია და სამართლიანი. შევამცირებთ მერიის ავტოპარკს. ავტოპარკი მოემსახურება მხოლოდ სამსახურეობრივ და არა პირად საჭიროებებს. ამ სრულების შედეგად დაზოგილ 100 მილიონ ლარზე მეტს მოახმართ თბილისელების პრობლემების მოგვარებას. ჩემი მთავარი მიზანია თბილისი ვაქციო დასაქმებული, წარმატებული და ბედნიერი ადამიანების ქალაქად. თბილისი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე უფრო დაბინძურებული ქალაქია. აქ ცხოვრება პრაქტიკულად უკვე შეუძლებელია. დაბინძურების დონე დასაშვებ ნორმას სამჯერ აღემატება, რაც ბავშვთა ონკოჰემატოლოგიური დაავადებების ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი მიზეზია. ჩვენ გამოვყოფთ 40 მილიონ ლარს და ყველა სატრანსპორტო საშუალება აღიჭურვება კატალიზატორით. საკრებულოს ამრჩეულთა შემოსავალი ათეულობით 1000 ლარია, სოციალურად დაუცველთა დღიური ლარი და 18 თეთრის საფირწონით. ხოლო მათი უსამართლო პრივილეგიები განაპირობებს შენს სიღარიბეს. არ შევარჩინოთ, გავიწყოთ შეცვლა. საქართველოს ლეიბურისტული პარტია. ინტერავტოს მაღაზიათა ქსელში არის ყველაფერი, რაც შენს ავტომობილს სჭირდება. ავტოპაუერის ევროპული აკუმულატორები, ბოშის ავტოსათადარიგო ნაწილები, რაიკენის საბურავები, ფუქსის და ჯერმან ადლერის ზეთები. ინტერავტო, ევროპული ხარისხი, ფართო ასორტიმენტი და საბითუმო ფასები. ეწვიეთ ინტერავტოს მაღაზიებს თბილისში, ბათუმში, თელავში, ოზურგეთში და ლაგოდეხში. ინტერავტო და საქართველოშია. ტელეფონი 2-15-88-00. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუკლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. გაღიზიანებული ვარ. ნერვომიქსი. დაძაბული ვარ. ნერვომიქსი. ჩაძინება მიჭირს. ნერვომიქსი. რა არ ვცადე და ეს მიშველის? ნერვომიქსი ნამდვილად გიშველის. ნერვომიქსი. მცენარეული პრეპარატი თქვენი სიმშვიდის და ტკბილი ძილის სადარაჯოზე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ჩართე Digital TV უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო არხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. Digital TV, შენთვის შექმნილი მაუწყებლობა. პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. უნიმედი საოცნებო სახურავი ყველა სახლისთვის. საუკეთესო ხარისხის პროდუქცია. მეტალის კრამიტი და პროფილირებული საფარი. სახურავის წყალგადამყვანი სისტემის აქსესუარები. ქართული წარმოება. ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადა. საერთაშორისო სტანდარტი და უმაღლესი ხარისხი. ჩვენი პრიორიტეტია კოროზია მედეგობა. მისამართი თბილისი, ქვემო ფონიჯალა. ტელეფონი 2-494-494 577 784 222. უნიმედი საოცნებო სახურავი ყველა სახლისთვის. ივერია, ქართული ხორცპროდუქტები, თანამედროვე
უმნიშვნელოვანესობისამავე სტანდარტები, ინოვაციური ტექნოლოგიები, უახლესი დანადგარები, კვალიფიციური პერსონალი, ეფექტური მართვის სისტემები, მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოება, მრავალფეროვანი ასორტიმენტი, სურსათის უნებლობის მოთხოვნების გათვალისწინება, იბერია, ქართული ხორცპროდუქტები. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინგკო, შექმნილი სამყარო შენივე ხელით. იხილეთ სოფლიოს საუკეთესო არხები თვეში 10 ლარად. გადმოერთე. Global TV, ციფრული მოუწყებლობა საქართველოში. აფელის სახლი გთავაზობთ 10-დან 30%-მდე ფასდაკლებას. ესპანურ კერამიკულ ფილებსა და კერამოგრანიტებზე, უნიტაზებზე, აბაზანებზე, ჯაკუზებზე, საუნებსა და დუშკაბინებზე, კარებებზე, გერმანულ ლამინირებულ პარკეტსა და შპალერზე, ესპანურ სამზარეულოებსა და იტალიურ სამზარეულოს ჩასაშენებელ ტექნიკაზე. აფელის სახლი, თბილისი, ქავთარაძის 27. მულტილაკი, იცით რომ საჭიროა ნაწლავის ნორმალური მიკროფლორის შენარჩუნება და ვერ გადაგიწყვეტიათ რომელი პრობიოტიკი აირჩიოთ. მულტილაკის სიმბიოტიკი, ინოვაციური მურე ტექნოლოგიით, რის ხარჯზე 9 სახეობის 4,5 მილიარდი ცოცხალი ბაქტერია უცვლელი სახით აღწევს მსხვილ ნაწლავში და სრულად აღადგენს ნაწლავის მიკროფლორას. მულტილაკი ძალიან კომფორტული, მხოლოდ 1 კაფსულა დღეში. კბილიცილი სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრუოდ გემრიელი სანდომის ვაფლი. როგორც იცი, ღამის 7 წელი აუცილებელია ბავშვისთვის. როგორც ძინავს პატარას? ძალიან კარგად. პამპერსთან ერთად ჩემს შვილს მთელი ღამე უშფათვალად ძინა. ზოგიერთი საფენიდან სითხემ შეიძლება გამოჟონოს. პამპერსი კი შეწოვილ სითხეს არ უშვებს გარეთ. შესაბამისად, პამპერსი უზრუნველყოფს ბავშვის 12 საათიან სანდო სიმშრალეს. ერთი პამპერსი, ერთი უშფოთველი ღამე. ხარისხი მომგებიანია პამპერსთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. ხელსაბარი 32 და 90, უკრაინული უნიტაზი 87 და 90, ბრიკორამა გარანტირებულად დაბალი ფასები. ჩემი თმა დაზიანებაზე ძლიერია. ახალი პანტენი გონიერი პროვი ფორმულით აჩენს აღებს ჩემს თმას უკანასკნელ სანტიმეტრამდე. ძლიერი თმა, პანტენის თმა. ჰაისენსის დახვეწილი მაცივრები ექსკლუზიურად მეგატექნიკაში. მეტი სივრცე და თანამედროვე დიზაინი თქვენი იდეალური სამზარეულოსთვის. უმაღლესი ხარისხის ავტოსერვის ცენტრი ოტო მოტორსი გთავაზობთ. სავალი ნაწილის, ნებისმიერი ტიპის ძრავის, გათბობა გაგრილების სისტემების შეკეთებას, რობოტი, ავტონაწილები, ზეთები, თვლების ნახარის კორექტირება, სამღებრო სათუნუქე და სხვა დამატებითი სამუშაოები მხოლოდ ერთ სივრცეში. ოტო მოტორსი, ხარისხიანი მომსახურება თქვენი მაქსიმალური კომფორტისთვის. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო. მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 99 59 ისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. მწვანე თუ ყვითელი, სუში თუ ბურგერი, დიდი თუ პატარა, დღეს თუ ხვალ, თუ ზეგ თუ როდის, მალე დაბადების დღეც მოდის. სახლში დავრჩე თუ სადმე წავიდე, აგარაკზეც ხომ უნდა ავიდე, კინო თუ თეატრი, ახლა თუ საღამოს. გიჭირთ არჩევანის გაკეთება. ისარგებლეთ ხალიქ ბანკის საკრედიტო ბარათით და მიიღეთ ყველაფერი, რაც გსურთ. ხალიქ ბანკი. I see
მოდით ეგედაში და შეამოწმე ავტომობილი გამონაბოლქვის ტოქსიკურობაზე სრულიად უფასოდ. ერთად გავწმინდოთ სასუნთქი გზები. ამ მანქანას 24 საათიანი რბოლების არაერთი ტური აქვს მოგებული. მისი ძრავის გამართულ მუშაობაზე კი მაღალ ტექნოლოგიური ზეთი როვეს რუნავს. როვე. იხძენი ძალა. Rowe, das Hightech-Motoröl. სოფლიო ბრენდი საქართველოში. ნავიანი სამხრეთ კორეული გამათბობელი ქვაბი. ახალი სტანდარტი თქვენ ცხოვრებაში. თავარი აგრეგატი 10 წლიანი გარანტიით. ქვაბები 1150 ლარიდან 30% ეკონომიური. ნავიანი. ახალი სტანდარტი თქვენი ოჯახის კომფორტისთვის. დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ პროექტს ნატო პირველზე და ჩვენ გადაცემაში დღეს ვსაუბრობთ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსზე, მითებზე და რეალობაზე. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარია ნოდარ ტანგიაშვილი, ანალიტიკოსი, აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის მრჩეველი, რომელსაც მივესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საუბრობისა ნოდარ, ჩვენ ახლა ვუსმინეთ ნატოს სამეუკავშირო ოფისის ხელმძღვანელთან ვრცელ ინტერვიუს. მანამდე უბრალოდ ჩუაში მასთან საუბრის დროს მოვისმინეთ ასევე შიდა ქართლიდან საკმაოდ მსუყე წარმოდგენილი მოსაზრებები მოქალაქეების ამ კონკრეტულ თემაზე. მაინტერესებს აი მათი მოსაზრებების პასუხი მოიპოვება თუ არა ნატოს წარმომადგენლის, მოიპოვებოდა თუ არა ნატოს წარმომადგენლის პასუხებში. არსებობს თუ არა ამ მოსაზრებების საპირწონე არგუმენტები, რასაც ეს მოქალაქეები შემდეგ ისმენენ. დიახ, ცხადია მოიპოვება ესეთი არგუმენტები, თუ ჩვენ შევაჯამებთ რაზე იყო საუბარი იმ მოქალაქეების მხრიდან, ვინც სკეპტიკურად არის განწყობილი, ეს პრინციპში არის ის, რომ დღემდე რაღაც ვერ ხედავენ შედეგს ნატოში გაწევრიანების თვალსაზრისით და მათ გადაიტანეს რუსეთთან ომით საკუთარ მხრებზე და არიან ერთგვარად იმედგაცრუებული. ეს ყველაფერი ცხადია გასაგებია, მაგრამ ამაზე საუკეთესო პასუხი არის ის, რომ ნატოსკენ სვლა რჩება საქართველოსთვის ერთადერთ რეალურ ალტერნატივად, რომ მოიპოვოს უსაფრთხოება და ის ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ქოლგა, რომელსაც ნატოს უწოდებენ, ადრე თუ გვიან საქართველოს გადაეფაროს. აი სკეპტიციზმი, რომელსაც ჩვენ ვისმენთ მოქალაქეების მოსაზრებაში, განპირობებულია, როგორ ფიქრობთ თქვენ, საფრთხის შიშით რუსეთის მხრიდან თუ უიმედობით ნატოსგან გამომდინარე, რაგიღა ამდენი ხანია ელის საქართველოს ცოტა მაინც წინსვლას მაპის დონეზე მაინც თავისი ქვეყნისთვის და ეს არ დგება, ეს დღე არ დგება. ცხადი არის ობიექტური მიზეზებიც ის, რომ საქართველოს გაწევრიანება ნატოში გაიწელა და ამაზე ახლა ობიექტურად უნდა თქვათ, რომ ეს ესეა, მაგრამ ამას გააჩნია თავისი რეალური მიზეზები, რომელიც არ უკავშირდება საქართველოს, არ უკავშირდება იმას, რომ ჩვენ თითქოს არ ვიმსახურებთ, არის უბრალოდ სოფლიოში არის საკმაოდ რთული პროცესები განვითარებული, რუსეთთან დაკავშირებული, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საქართველოს ნატოს წევრი ვერ გახდება, უბრალოდ გართულებულია პროცესი, მაგრამ ეს სავარაუდოდ მოხდება აუცილებლად. ამას ამბობს თვითონ ნატო ბუქარესტის სამიტზე და ყველა სამიტზე იმეორებს იგივე მესიჯს. თუმცა ამის მიზეზი გარდა ობიექტური მიზეზების არსებობს ისეთი ფაქტორები, როგორც არის პროპაგანდა და დეზინფორმაცია. მედიის კვლევები ადასტურებს იმას, რომ საქართველოში ყველაზე გავრცელებული, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მესიჯი, ანუ გზავნილი ქართული ხალხის მიმართ
ეს არის ის, რომ მოდი რა ეს ნატოს დავანებოთ ნატოს თავი, მაინც არ მიგვიღებენ, ნატოს ჩვენ არ ვაინტერესებთ, ავჭირდებით, რომ თითქოს ტერიტორიულ მთლიანობას საერთოდ დავკარგავთ და კი არა დავკარგავთ და დავივიწყებთ საერთოდ ამას და ასე შემდეგ და ეს ხადია მიზანმიმართულად ხდება. კარგად აცნობიერებს პროპაგანდის მანქანა იმას, რომ მოსახლეობაში სკეპტიციზმი არის გაღვივებული და შესაბამისად ცდილობენ, რომ ამას ბატონო, ეს სკეპტიციზმი თუ კი ვთქვათ ერთი პლებისციტი, რომელიც ჩატარდა საქართველოში წლების წინ, ამას დავეყრდნობით და ასევე კვლევებს თუ კი დავეყრდნობით, რაც ბოლო წლების განმავლობაში ტარდება. სკეპტიციზმი არის თუ არა იმ ზღვარზე, რომ ეს შეიძლება გახდეს საშიში ნატოში გაწევრიანების გზაზე. რა შეგიძლიათ გითხრათ? ეს არის პროცენტულად გამოხატული აბსოლუტურად ნორმალური ნატოში გაწევრიანების სურვილი ქვეყნისთვის თუ არის, ასე ვთქვათ, კრიტიკულ ზღვარზე? ამაზე ესეთი ერთგვარი პასუხი არ არსებობს, ერთგვაროვანი პასუხი, იმიტომ რომ ვისთვის არის 60% საკმარისი, ვისთვის არის ცოტა, იქნა გამომდინარე, რომ ეს იყო 80%, ანუ მხარდაჭერა ნატოში გაწევრიანებისა იყო 80% რამდენიმე წლის წინ, დღეს ეს შემცირებულია 61%-მდე, შარშანდრელ მონაცემებს თუ ავიღებთ, ცხადია ეს არის კლების ტენდენცია, მაგრამ ამ ეტაპზე მაინც ჩემი პირადი აზრია, რომ მხარდაჭერა არის მაინც სტაბილური და დიდი უმრავლესობა მხარს უჭერს ნატოში გაწევრიანებას, რაც პლებისციტიც, ანუ იურიდიული ძალის მქონე აქტითაც არის გამყარებული და საზოგადოებრივი აზრის კვლევებიც ადასტურებს, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მხარს უჭერს. ცხადია, ნატოში გაწევრიანებისათვის ეს არის საკმარისი, ანუ ამ მხრივ პრობლემა ჩვენ არ აგვაქვს. პრობლემა არის უბრალოდ ის, რომ ტენდენცია არის კლებადი და ამიტომაც არის პრობლემა ის, რომ მითები თუ ჩვენ ამ მითებს რაღაცნაირად არ გაუმკლავდით, არ დაუპირისპირეთ, უფრო დამაჯერებელი არგუმენტები შეიცვალა გარემო, მოსახლეობა დღეს უკვე ახალი განსხვავებული ვითარებაში არის და ცხადია ძველი ნარატივები, ანუ ძველი ნათქვამი და ძველი ის, რასაც ჩვენ ვეუბნებოდით მოსახლეობას, უკვე საკმარისი არ არის, უნდა ახლებურად ვისაუბროთ. ბატონო, და ვთქვათ, ჩამოვაცილოთ ახლა ეს მითები ამ ყველაფერს და ადამიანები, რომლებიც სკეპტიკურად იყვნენ განწყობილი, ნაწილი მათი, ვინც ჩვენ ყავდა სიუჟეტში, აქვთ თუ არა მათ ობიექტური საფუძველი იფიქრონ ისე, როგორც ფიქრობენ. ნახეთ, თქვენ ახსენეთ უსაფრთხოების ქოლგა, მაგრამ ადამიანებში გამოსჭვიოდა მათ კომენტარებში სწორედ ეს, რომ ვიდრე უსაფრთხოების ქოლგას მივიღებთ, მე ვინდა მიცავს და ჩვენ ვიცით, რომ იქ ძალიან რთული ვითარებაა შიდა ქართლში, ადამიანები თავისი თვალით ხედავენ და თავის, ასე ვთქვათ, თავზე გამოცდიან ხოლმე იმას, როგორ გადმოიწევს საოკუპაციო ხაზი, როგორ მიაქვს მათი, ესე იგი, ნაკვეთები ოკუპანტს და ასე შემდეგ. აი მითები რომ ჩამოვაცილოთ, რეალობა აძლევს თუ არა მათ საფუძველს, რომ ამგვარად იფიქრონ. მითები რომ ჩამოვაცილოთ, არის ესეთი სიტუაცია. საქართველოს არ არის ჯერ ნატოს წევრი, არც 2008 წელს არ იყო ნატოს წევრი. ანუ მოლოდინი ის, რომ ჩვენ ნატო დაგვიცავდა, ამისი არ უნდა ყოფილიყო და ვისაც აქვს ინფორმაცია რეალურად ნატო რა არის, არც ჰქონდა, ხო? იმიტომ რომ ეს ეგრეთ წოდებული მეხუთე მუხლი, რომელიც გულისხმობს, რომ ერთზე თავდასხმა არის ყველაზე თავდასხმა, საქართველოსზე ჯერ არ ვრცელდება. სწორედ იმიტომ მივდივარ ნატოსკენ, რომ ეს მუხლი ჩვენზეც გავრცელდეს. გარდა ამისა, აი თვითონ რო ავიღოთ ცხინვალის რეგიონის კონტექსტი, ხო, ანუ ეთნიკური უმცირესობა, რომელსაც რუსეთი უჭერს, ანუ სეპარატისტული მოძრაობა, რომელსაც რუსეთი უჭერს ხარს. ანალოგიური ეთნიკური ანკლავები არსებობს მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნებში, ხო? იგივე ესტონეთში, ლატვიაში, მაგრამ იქ რუსეთმა ვერ შეძლო ისეთი არეულობა გამოეწვია და ომამდე ვერ მიიყვანა მდგომარეობა, როგორც სამწუხაროდ მოახერხა საქართველოში. რატომ მოახერხა საქართველოში? იმიტომ რომ საქართველო არ არის ნატოს წევრი. ხშირად ერთ-ერთი მითი არის ისიც, რომ აი ჩვენ რომ მივდივართ ნატოსკენ, აი ამიტომ გვერდჩის რუსეთი და ამის გამო ვიჯებით, მაგრამ ესეც არის არასწორი მოლოდინი და ეს სხვათა შორის მოლოდინი ძალიან გაღვივებულია ამ რეგიონში. ესაც არ არის სწორი, იმიტომ რომ ის ქვეყნები, რომლებიც არიან რუსეთის მეზობლები, ჩვენ რომ გადავხედოთ, რომელსაც არ აქვს გაცხადებული ნატოში გაწევრიანების პრეტენზია და სურვილი, მათაც ექნებათ. მაინც ექნებათ პრობლემა. ისიც დაუმატოთ, რომ ჩვენ აი ეს პრობლემები რუსეთის ფედერაციამ შეგვიქმნა
მაშინ როდესაც ნატოს ხსენება არ იყო საქართველოში. არც ხსენება არ იყო 90-იან წლების დასაწყისში ვინ იფიქრებდა რომ ყოველ შემთხვევაში ოფიციალურად ამაზე გაცხადებული არ ყოფილა და ჩვენ მაშინ ჯერ კიდევ შეგვექნა რუსეთმა პრობლემა. შეგვექნა ასევე აზერბაიჯანს, რომელსაც არანაირი პრეტენზია არ ჰქონდა გაწევრიანებისა ნატოში, შეუქმნა პრობლემა მოლდოვეთს, რომელიც დღემდე ამბობს რომ არ ვაპირებ ნატოში გაწევრიანებას, ნეიტრალიტეტი მინდა, მაგრამ ეს სხვათა შორის კიდევ ერთ-ერთი მითია რომ თითქოს ნეიტრალიტეტი გვიშველის. მაგრამ შევხედოთ მოკლედ მიუხედავად იმისა, უნდათ რუსეთის მეზობლის ნატოში გაწევრიანება თუ არ უნდათ, მათ მაინც უქმნის პრობლემას რუსეთიდან. ანუ პრობლემა არის არა ნატოში, არამედ რუსეთში. ხოლო ის ვინც მოასწრო ნატოში გაწევრიანება, მაგალითად ბალტიისპირეთის ქვეყნებმა, მათ უკვე ასეთ პრობლემას რუსეთი ვეღარ უქმნის. ცხადია მათ ეშინიათ, რომ შეიძლება რუსეთმა ესე იგი ჰიბრიდული ომი განახორციელოს ისევე როგორც უკრაინაში, მაგრამ ნატოს სასახელოდ შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლებში ძალიან დიდი ძალები არის დასროლი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ყურადღება არის მიქცეული ზუსტად ბალტიისპირეთის ქვეყნების მიმართ და ეს შიშიც მეტყლებად უკვე დაძლეული არის. ანუ ნატო, ანუ მოსახლეობას არ აქვს სწორი ინფორმაცია რა არის ნატო და მათ რომ აუცილებელია მათ აუხსნათ რეალურად რომ პრობლემა ნატოში კი არ არის, პრობლემა არის იმაში, რომელიც საკვანძო საკითხი ამ მითების გასაფანტად, ერთ-ერთი საკვანძო არის ის, რომ ნატოს ფაქტორი რომ არ იყოს ჩვენ მაინც გვექნება ანალოგიური პრობლემები, იმიტომ რომ ეს ჩვენ გამოვიარეთ მაშინ, როდესაც ნატოში გაწევრიანების არანაირი სურვილი არ ჰქონდა გამოთქმული 90-იანი წლების დასაწყისში. აბსოლუტურად სწორად. დიახ. მადლობა ნოდარ დანგიაშვილს, ანალიტიკოს აღმოსავლეთის მართვის ინსტიტუტის მრჩეველს, რომელიც საუბრობდა ჩვენთან ეთერში. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე. მადლობა.